ჯიხმა თქვა დაბადებიდან მე ერთი რამე მაწვალებს ვაი თუ ჩემი რქებიდან ღვინოს არავინ არ დალევს ხარმა თქვა აბა მითხარით თავი რა თავში ვიხალო თუ ვერ ვიცოცხლებ ვით ხარი გუთანი მკითხავს ვინ ხარო ცხენმა თქვა გემუდარები შენ ჩემო ბედის წერაო არ დამიხუჭო თვალები ომი თუ ვნახე ვერაო შველმა თქვა ბედი არ მინდა ტყვიამ ზურგინუ მაქციოს ოღონდაც ჩემი სიკვდილი ვინმე მოთხრობად აქციოს ღმერთმა ისმინა ყოველი ამინ იყოსო წარმოს თქვა ოთხივე ბედის მთხოვნელი საქართველოში ჩამოსვა.